მართველობა, სადაც ამომრჩეველი მუშაობა და მე ეს ამას ვაკეთებ ინტერესების გამომხატველი და დამცველი. ჩვენ ნიშნავს, რომ ადამიანებს ამ ქალაქში ცხოვრება უნდა უხაროს და ენთუზიაზმის და ენერგია ჩაიქრო ჩვენ ამ სკოლაში. მინდა უთხრა საბურთალოს მოსახლეობას, რომ დღეიდან გაიხსნება ოფიციალურად ჩემი როგორც საბურთალოს ნომერ 6 ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატის საარჩევნო შტაბი, რომელიც იმუშავებს 24 საათის განმავლობაში ფაქტიურად და მოემსახურება ამ უბნის მაცხოვრებლებს. ჩვენ ვაპირებთ, რომ მოიცვათ მთელი უბანი, გავესაუბროთ ყველა მაცხოვრებელს, მოუსმინოთ მათ პრობლემებთან დაკავშირებით და ძალიან მალე უმოკლეს ვადებში გადაუწყვეტოთ ყველა პრობლემა დღეს რაც აწუხებს საბურთალოს მოსახლეობას. გვენდობი ვატოს, ის არის ჩემი მეგობარი, მე მას ძალიან კარგად ვიცნობ, კარგად ვიცი მისი შესაძლებლობები, კარგად ვიცი მისი ენერგია, სურვილი, რომ აიღოს ის პასუხისგებლობა, რასაც ჰქვია მაჟორიტარული დეპუტატობა. დარწმუნებული ვარ, რომ 4 წლის განმავლობაში ის კეთილსინდისიერად მოემსახურება იმ ადამიანებს, რომლებიც მას მხარს დაუჭერენ.